ფეხბურთი რასიზმისა და დისკრიმინაციის წინააღმდეგ. ფიარქსელის კამპანიას კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი შეუერთდა. გვალი მაგიდის შედეგად გადაწყდა, რომ ჩამოვყალიბდეს კვლევითი ცენტრი, რომელიც მოემსახურება აღნიშნულ საკითხს და იმუშავებს აკადემიურ და კვლევით მიმართულებით ამ საკითხზე. და ასევე გადაწყდა ჩვენი კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის და ჰელსინკის მოქალაქეთა ანსამბლის ჩართულობა იმ ღონისძიებებში, რაც აქვთ კლუბებს, ფან-კლუბებს, სხვადასხვა ასოციაციებს, სამინისტროსთან თანამშრომლობა და ასე შემდეგ. შეხვედრაში მონაწილეობა სახელმწიფო სტრუქტურების, საერთაშორისო ორგანიზაციების, საქართველოს საფეხბურთო ფედერაციისა და ფან-კლუბების წარმომადგენლებმა მიიღეს. ამ შეხვედრის პრინციპი არის ასეთი, ის რაც არ შემიძლია მე, რა არ შეგიძლია შენ, შეგვიძლია ერთად ჩვენ. აი ეს იდეა და ეს ლეიტმოტივია მგონი, იმიტომ რომ რაღაც ეროვნული პლატფორმა უნდა შეიქმნას ყველა ტიპის და ყველა ფორმის აგრესიის წინააღმდეგ. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ინიციატივას ჩვენ მაქსიმალურად მხარს დაუჭერთ. დაწყებული სპორტული ღონისძიებები და ინიციატივები დამთავრებული იმ თანამშრომლობით, რასაც ქვია საერთაშორისო კონვენციებთან, ინფორმაციულობის გაცვლასთან და საზოგადოებრივი აზრის სწორად ფორმირებასთან დაკავშირებით. მრგვალი მაგიდა ჰელსინკის ასამბლეის საქართველოს ეროვნული კომიტეტისა და კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ორგანიზებით ჩატარდა.